Legacy of that Alenshi Sakartulus, Tavdatsuis Minister, Shahodris, Sertim Tower Tema, Tavdatsuis Peroshi, Scandinavisada, Baltis Kurnabistanam Shromobis, Pormachi, Sakartus, Munatilobisakit Hiron. So Bershaho Nato Sakartus, Arsabiti Packet, Kantolis in a Bully, Projectabis Implementatis Process, the Am Contexti, Estonelli Expertis Chartulobasas. Kartuma Delegatia Mestonchi Visitis Dros, Emaris Bazats Moina Hula, Sidenats, Baltis Kurnabis, Sahiro Sirtis Control, Hortzil Deba, Special Rat Sakartus, Tavdatsuis Minister, Sachunabelli Prince. Დავწყვიტეთ რომ უფრო მეტი ყურადღება დავუთმოთ განათლების სფეროში არსებულ თანამშრომლობას, კერძოდ იყოს შესაძლებლობა იმისა რომ მეტი კურსანტი და მეტი ოფიცერი იქნეს მოგზაუნილი ესტონეთში. Ასე რომ და ერთ-ერთი პოლიტიკურად მნიშვნელოვანი საკითხიც მინდა ასევე ხაზგასმით აღვნიშნო გახლავთ ის რომ ჩვენ აქტიურად განვიხილავთ სკანდინავისა და ბალტიის ქვეყნებში თავდაცვის არსებული ფორმატის ფარგლებში საქართველოს მონაწილეობას. ძალიან მნიშვნელოვანია სკანდინავია, ბალტიის ქვეყნების და საქართველოს თანამშრომლობის ფორმატი. აღნიშნულ იდეას ესტონეთი ყოველდღიურ ფორმატში უჭერს მხარს. ჩემი აზრით ამ იდეის წარმატებისთვის პრაქტიკული ქმედებები და გადაწყვეტილებაა საჭირო.